მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ჩილექსა და ეს არის ჩემი ექსა, ახალი იუთუბერები. დიახ. და დღეს არის ჩვენ მოვიქნათ ჰარდკორის მეორე ეპიზოდი. მოკლედ დღეს მე და საბექსა ვაპირებთ, რომ ავაშენოთ ეს სახლი. რამე კაი ბაზა. კაი, დავიწყეთ, წამოდი. აუ წვიმის. მეორე ეპიზოდი იქნება ხვალ. ხო. იმიტომ რომ ამას რაღაცა პრობლემები აქვს და საქმეები აქვს და ვეღარ ასწრებთ დროს რო დადეს. ხო. წავა დავუძინოთ, გავათენოთ ვაფშე ღამეა თუ არა, ეგეც არ ვიცი ჯერ. აუ ღამე არ ყოფილა. ანუ აი საბა სახლი რისგან ავაწყოთ? ხეები გაქვს ავაწყოთ ეს კაი რამე კაი სახლი. კი კაცო. მაიტა აბა. და მიწაში გავთხაროთ, აი ეგრე არ ჯობია? ა მიწაში შევთხაროთ თუ ჩავთხაროთ თუ შევთხაროთ? შევთხაროთ. ა დავაი, წამო. სად გავაკეთოთ? სოფელთან ცოტა აქეთ მოშორებით, ხო სოფელი? პირველ ეპიზოდში ვილიჯერები და გავჩერდით პირველ ეპიზოდში და ხო ხდება ეს რა იყო? ენდერმენი. აუ ენდერმენი კვდება წყალში, ეხა გამახსენდა ბა. წვიმა რო არ კვდება ნელა. წამო აი აქედან გავაკეთოთ შესასვლელი. მე რო ენდერმენის ჯადოები მქონდა სკოლაში რეებში ვიზამდი, გაკვეთილია რამდენჯერ გავკვდებოდი. აუ ბიჭო ნიჩაბი გაქვს? მე ამას ქვებს მოტეხე და შენ ნიჩაბს გატეხე მოდი. ოპა რკინები ვიპოვე, ვახ რა კაია. ესე გავთხარო ხო ესე? რა კი მიდი. და მე გავაცვი ცოტა, აი ვა ხო რა საკეთე? ვახ, არა შენ ხო. შია, სადაა საჭმელი? აუ საჭმელი არ მაქვს. საჭმელი გაქვს შემწვარი, შემწვარი ოღონდ. მოიტა. საიდან გაქვს კაცო? ნუ საკაცოდ ეს დამწვარი უნდა ყოფილიყო, მაგრამ არ არის. აუ ხო წინა ეპიზოდში ვთქვი, დამწვარი იქნებაო. მოდი გამოვთხარ. ცოტა ზემოთ ათხარ, შენ ერთი ბლოკით, თორე ძალიან დაბალი ის არის სახლი. რაღაცა აი ეგრე. მოდი შენ მიწით ხო გაქვს მიწით რაღა. ოე, ოე. აუ, აი ესე ბლოკებით ამოვფაროთ. დავიწყოთ იმით გამოთხრა? რით, რის? იცი ჩემი აზრით, ბლოკებით. აუ, მიდი შენ დაიწყე ხო? აუ, სად დაიდგა კარები? აქეთ გამოვთხრი მაშინ და იმას გავაკეთებ. და ესე და ესე ქეჩ კი არა. ჩესტებს გავაკეთებ. მამე, ფიცრები მამე. ეს ადგილი არ მაქვს არაფრის. ოტა, ეს რა გავაკეთე? კაი, დაიწყე. მამე ფიცრები ხო და. ესე და ესე გავაკეთებ მე კი. ფიცრები მამე, რა გავაკეთებ? მე ვიცი, შენ მოდი გამოვთხარო. ცოტა ბანძი სახლია რაღაც, არ მომწონს, მაგრამ გავალამაზებთ არა აქვს. ხო. კედლები, ეს რა ქვია, იატაკს გავაკეთებ ერთი ბლოკი ვიცი, ესე რო უნდა გამოწვა. რა ქვია ამ ბლოკს? რაღაც ბლოკი რო და რო უნდა გამოწვა, ხო იცი? Smooth stone-ი, მგონი, ეგ ქვია. აი, რა რატო ჩავაბნევი? მოდი. ნახშირი გაქვს? ამოაშქენე. ნახშირი გაქვს? კი. ჩადებ იმას ფეჩში. თუ გვინდა 1 2 3 4 5 6 7 1 2 3 4 5 6 7 8. შვიდჯერ 8 აქედან გამოვთხარო? 56. სულ გვინდა 56 ისა, აი ეს 1 მოდი ამ ეფში ჩამოქოლე. კაი, აღარ ამოქოლო. აი ეს ნუ შეწევ. მოდი დავიძინოთ ბიჭო, გავათენოთ ჯერ, მოდი. აუ, მონსტრები არიანო. ესე ამას მე ვიზამ. სად არის ხე? ვა, ხეები აღარ მაქვს ჩვეულებრივი. ამას მერე ხეებით გავაკეთებ. ესეთი გასაწოლია. <laughs> ვერ ვიძინებთ მერე ის არის სკელეტონი. აუ იძინე? მე ვერ ვიძინე. აჰა ვიძინე. <coughs> ესე ხეებს მოვიტან მე. სად არიან სკელეტონები? გაქრინე მგონი. რა დაწყნარდა ყველაფერი, წვიმა რო აღარ არის. საბა მე ხორცს მოვიტან იქამდე, შენ მიდი და ჩვეულებრივი ხეები მოიტანე. რომ ის გავაკეთოთ. რა ქვია? ვახ! აუ. აქ ერთ სხვას ნაცრისფერი შვილი ყავდა. What? მე სახლის ახლოს და გვაქვს. ავე, რუკაზე გხედავ ქვემოთ. აჰა, დაგინახე. მოკვდი. რა დამრჩა არაფერი. უი, 10 ლეველზე ვარ სულ არ. ორ წამ, არა. ორ წამ. ეს მოჩეხე. მომასი ხე, ნორმალური ხე, ნორმალური ხე. დავკავტო კიდე? არა, ხე, ბიჭო, ხე. ერთი, ორი, ვეჩეკე. აი ესე. აი ბიჭო, რა რას აკეთებ? გაიწე, არ ჩაგარტყა. უი, ეს 9 დავქრავთ, ე? აუ, რა დებილი ვარ. ნუ ესე ხო? აიო. და აქეთ? გააკეთე და აქეთ გააკეთე და ქვემოდან გამოუთხვდი ოტო. რაცა აქ იწובה ეს კიდე, აუ რით ვერ შეიწვე კაცო რა არის ეს? ქვემოთ ჩათხრას დავუწყებ და მე ქვემოთ ხისას არ ვაკეთებ, ქვემოთ იმ ქვისას ვაკეთებ, ხო იცი? აა ასინ ჩავთხრი ისევ. მე მახშირე, მოდი აქ მახშირო. ხო მე ჩათხარ აქ იწובה ეს, კაია. ვაკეთებ ეხლა იმ ქვებს რაც რა ქვის წერა ქვით ჩათხრი ბიჭო რა. გამიტყდა მეზარება გაკეთება. გეზარება. ასე და მე ზემოთ ჩამოვუთხე და ჩავსვამ ბლოკებს. აუ ბალახი უნდა. ეპიზოდი მეორეა. შენ ხვალ დადებ ხო მეორეს? ხო. ოკეი. აუ ვის ნიჩაბი გაქვს? ესე და სად დაქვრავთ სად არის ეს? აუ და ესე ნახე რა იდეა მაქვს. აი ესე. აი ესე გავაკეთოთ? ესე. რაღაც დებილობა გავაკეთე, ვიცი, მაგრამ არა უშავს. წავა. რა არის? მე რა ვიცი. ის ორი მუხა დავდგა? გადახტები დაიძინე. და გადახტები დაიძინე. არა უშავს, არა უშავს იყოს. ესე ის დავქრავთო. ეს ეხტუნავ. ეს გაკეთებული ესე ვახ, სადაა სარკმელი ჩადი სარკმელი. ეს აქ, ეს აქ, ვახ, ეს. ჩავყაროთ ნაგავი, ვაიმე რამდენი ნაგავი მაქვს ეს რა არის? ეს სპონსორამდე ცოტა შორტ ვართ. სპონსორი კაცო, ხო. ერთი რკინა მაქვს. ერთი აქ დასი, აჰა. ეს გადავაგდო თვითონ არაფერი. აუ რა ყვავილები მაქვს, ეს დებილობა ყვავილები, არ მინდა. უი ეს დამრჩა. ასე ერთი რკინა ჩავდოთ. შემოვიდე შეიძლება. აღარ მაქვს. მაგარი. აქ იწובה ეს? არა, არ იწובה. აა. ესე მაგ მოთხენილა წამოდი რამე ვქნათ. წამო ძმა. გავაკეთოთ ჩვენი კაი განძი სახლი. აუ ეს რა დებილობა ლოგინები გავაკეთე. აი მეგობრებო, ცოტა რაღაც დებილობა ლოგინები გავაკეთეთ, მაგრამ არა უშავს იყოს. და დებილობა არა უშავს. და ეხა იატაკს ვაკეთებთ. აგერ ავხტები და დავინებთ. აი წახტები და ჩახტები ზუსტად პირდაპირ ლოგინში. უი კრიშა. კრიშა გამოთხარე ბიჭო. სად ექცა? უი აქ უკან არ გაგიკეთებია კედელი? ვახ. აქ, აქ, აქ და აქ, აქ. აი ესე. ვახ. სად არის ჩემი ხეები? აგერ არის. ესე გადავფარო. მე ჩემ ზემოთ ვიღაცები ო, სოფელო, წადი აქედან. აუ ნახე, მოვიდა, გაქრა. ე, დააწვა ჩემ ლოგინში. ხო არ გაგიტკბა. საიდან სადამდე მოვიდა ბიჭო ეს სოფლელი? დებილია. გამეცალე კაცო, ვაკეთებ ხო ხელს. გაგაგდო ხელი გკრა. ჩემი ის ლოგინი მომპარა მალე. მაგულდელმა. მალე. რა, რატო მალე რა ხდება? რა ბომჟი? გავიქცი რა ბომბი. აუ მიწა გაქვს? კი. აუ მიწა მე მაქვს. რა დებილი ვარ. წამო დავიძინოთ. შენ ადაქი ჩემი ლოგინიდან წამომიწვა. უთო კაია. დებილია? წავიდეს თავის სახლს ჩვენთან რომ მოდის, დებილია. დაგვიკეტა კარე. წადი კაცო. მოდი აქ რა თრეიდები გაქვს მათ შორის? ნახე, ნახე მომიკეტა კარე. ფერმერი გავხადო ბიჭო ეს. რაცა და ჩვენი ფერმერი იქნება. მონა გვეყოლება. ჩვენი ფერმერი. მოდი სოფლელო, ჯერ რა მუსამუშაო გაქვს. ხო არ ვიცი. ხო ხვალ აქ, აგე ფერმერო. ვახ, კრიპერი! გამომიყვანე, გამომიყვანე. სახლთან კრიპერია. გამოდი, არ აგვიფეთქებ კაცო, მოვკლავ. ვახ! არა! აუ, არაფერი გაუტეხია, კაია. აუ, ააფეთქა, დებილია იმენა რა. ერთი ხე გატეხა და აუ, ბიჭო, შენ გადი, მოდი, გაუკეთე რაღაც. მოდი ასე. აი ეგრე. უკალი. ჩემი ნერგები სად წავიდა? მე ვუტანე ერთი მე ვარ. ნერგები? სამი ემერალდი გვაქვს და 12 წიგნი გვაქვს და რა საჭმელები და რა ვარ. კაია, ეს ძალიან კაია. აუ, რას გავს ჩვენ ახლა გადავაფარო მიწა. აუ, სკელეტონი მომკვდარა თურმე. ეს რა არაფერია. ესე აი ეს, აუ მიწები გაქვს? ჰა? მიწები გაქვს? 27. 27? მომიცი რა ცოტა. დამოიწვა აქ ჩვენი ისინი. რები? მაგრამ არ ყოფნის. რა? როგორ არა კაცო? ცოტა კიდე გვინდა. რამდენი? 7 ცალი. აუ. აჰა. და მერე ამ ფურნელის შეწვი გამომწვარი ის. ბიჭო ის რა ქვია, ხორცებს მოვიტან ეხლა. კაი, არ მოვიტან, მეზარება. ბიჭო, მიწები მომეცი რა. აქ არის. მოდი. მოდი, მოდი. რა? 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 მოგეც. რა მომეცი? აუ. რა ეს უბრალო რაღაც იწובה. ის არ იწובה. რა? ნახე რა იწובה. ხო და მერე ეს შეწვი მეთქი ამაში ეგ შემწვარი. აჰა. აუ. ვახ. გავაკეთოთ ეს და მოდი ეს გავაკეთოთ. ო, ეს კალაში ჩატი იწერება. აბა კიდე არა იცავს. ვახ. კაი, წამოდი გარეთ, წამოდი. წამო. მოკლედ მეგობრებო, დღესათვის სულ ეს იყო და თუ რამე მოდები როგორც წინა ეპიზოდში გითხრათ, ჩაგვიგდეთ. აბა ნახვამდის. მოდებით ჩაგვიგდეთ. აბა კარგად.